საქართველოს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, სადაც ირაკლი კობახიძეს 52 მედია საშუალების წარმომადგენელი ხვდება. რაც შეეხება კიდევ ერთ თემას, რომელზეც კომენტარს უკვე აკეთებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ეს ეხება ბიძინა ივანიშვილის შესაძლო პრეზიდენტობას. მედიაში ბოლო დღეებში განსაკუთრებით აქტუალური გახდა თემა, თუ ვის დააყენებს ქართული ოცნება შესაძლო საპრეზიდენტო კანდიდატად და ექსპერტები და ასევე ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი შესაძლოა გახდეს მართველი გუნდის საპრეზიდენტო კანდიდატი. რას აცხადებენ ამასთან დაკავშირებით მთავრობისა და უმრავლესობის წარმომადგენლები, მოვისმინოთ თავდაცვის მინისტრის კომენტარი, რომელიც მან გააკეთა. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა პიროვნულად ითამაშა უდიდესი როლი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების საქმეში. თითოეული, ვინც ამას ხედავს, დიდ პატივს სცემს მის ღვაწლს, პიროვნულ ღვაწლს. მან მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ერთი წლის შემდეგ, როდესაც ის როგორც პრემიერ მინისტრი ემსახურებოდა თავის ქვეყანას, უარი თქვა პოლიტიკაზე. გასაკვირველია, თუ ის ამზაობას განაცხადებს, მე მხოლოდ პირადად მივესალმები. ეს ქართული ხალხის გადასაწყვეტია.